დღეს საგრებულო მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ეხებოდა მერის მიერ ინიცირებულ საკითხს, კერძოდ კურორტი გომისთვისათვის დასახლების სტატუსის დაბა გომისთან რეგისტრაციასთან დაკავშირებით. წლების განმავლობაში ამ კურორტზე ვერ მოხდა ამ სტატუსის მინიჭების საკითხი. ეს პროცესი ხელშეუწყობს, რომ გაჩნდეს კურორტზე უკვე მესაკუთრეები, ხელშეუწყობს, რომ განხორციელდეს ის ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც აგეგმილი აქვს მუნიციპალიტეტს და სახელმწიფოს. მომაღლე ნათქვამად თუ არ ჩამეთხრება, დღეს ნამდვილად ისტორიული დღეაა ზურგეთის მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ როგორც იქნა დაიწყო პროცესები კურორტ გომისთასთან დაკავშირებით პროცესებთან. დღეს მოვიწონეთ მუნიციპალიტეტის მერიის მიერ წარმოდგენილი გადაწყვეტილება, რომ გომისთას მიენიჭოს დავის სტატუსი და დღეიდან დაიწყება ის გრძელი პროცესი, რომელსაც თქვათ მიიყვანს იქამდე, რომ ჩვენ გვექნება ერთი სრულფასოვანი კურორტი ზურგეთის მუნიციპალიტეტში. საკრებულომ 26 თებერვალს სხდომაზე მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, მოწონებული იქნა საკითხი დაბა გომისთის ადმინისტრაციული ერთეულის შექმნის შესახებ. ამის შემდეგ ეს საკითხი გადაეგზავნება საქართველოს მთავრობას და უკვე შეიქმნება ახალი ადმინისტრაციული ერთეული ზურგეთის მუნიციპალიტეტის შემადგენლობაში დაბა გომისთა. ეს იქნება 29 ადმინისტრაციული ერთეული.